მოგესალმებით ყველას, ჩემო ძვირფასო გამომწერებო, ჩემო არხის სტუმრებო. დღეს შემოგთავაზებთ მოხარშულ თევზს ქინძმარში. ამისათვის ავირჩიე სკუმბრია თევზი, რომელიც ძალიან სასარგებლოა. პირველ რიგში მოვამზადე მდუღარე წყალი. 3 ლიტრ წყალში ჩავყარე 5 სუფრის კოვზი, არასავსე სუფრის კოვზი მარილი და გავხსენი კარგად. მნიშვნელოვანია მარილის რაოდენობა, რადგან მოხარშვისას თევზი არ ჩაიშალოს წყალში. ცივ წყალში ძნელად იხსნება, მაგრამ როგორც შეცხელდება წყალი, ადვილად იხსნება მარილი. მარილის გარდა წყალში ვათავსებ 2 ცალ დაფნის ფოთოლს, რომელიც ასევე აუცილებელია მოხარშვისას, 1 თავ ხავხს მთლიანად და პატარა კვნიცი თეთრი შაბი, რომელიც აუცილებელია მოხარშვის დროს. ვაფარებ თავსახურს და ველოდები, სანამ წყალი კარგად ადუღდება. ახლა უკვე ვჭრი კარგად გასუფთავებულ და გარეცხილ სკუმბრიას. ვჭრი სხვათა შორის მომსხო ნაჭრეებად და ვამზადებ მოსახარშად. ძალიან გემრიელია ასევე შემწვარი სკუმბრიაც, მაგრამ როგორც ვიცი, სარგებლობის მიზნით უფრო მოხარშული არის სასარგებლო. თევზი ისევ გაყინულია და მიჭირს ძალიან ხელით შეხება. ხელახლა კარგად გავრეცხავ ისევ, რომ თუ რამე ექნება ან სისხლი, ან ჭუჭყი, ყველაფერი გამდინარე წყალში კარგად გაირეცხოს. ასე საგულდაგულოდ დამუშავებული თევზი ხარშვისას ბევრ ქაფს აღარ იკეთებს. ასევე ამაში ეხმარება თეთრი შაბიც. როცა თეთრი შაბი არის წყალში, უფრო, რა ვიცი, რატომღაც ნაკლებ ქაფს წარმოქმნის. და ადვილად ხდება ქაფის მოცილება. აქ წყალი უკვე ადუღდა ისე, როგორც დუხს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა. ამას რა თქმა უნდა ხუმრობით ვამბობ, რადგან ამ 2 ცალ სკუმბრიაში გადავიხადე არც მეტი, არც ნაკლები 20 ლარი. და კარგად ადუღებულში მოვათავსე დაჭრილი თევზი. მოურიე კიდევ კარგად, თუ სადმე დარჩა მარილი, რომ კარგად გაიხსნას, გამოვიყენე იოდიზირებული მარილი. და ახლა დაველოდები, როდის წარმოქმნის ქაფს, რადგან ქაფიც მოვაცილო.
აი ქაფიც წარმოიქმნა, არც ისე ბევრი, მაგრამ მაინც აუცილებელია მისი მოცილება. მარილს ზოგი უკეთებს წონის მიხედვით, მაგრამ მე ყოველთვის ასე 3 ლიტრზე ხმარობ 5 სუფრისკოს არასავსეს მარილს, რაც ძალიან ნორმალურია. არც მლაშდება და არც აკლია. ჩვენი თევზი უკვე მზად არის. ახლა მე ამოვალაგებ ისევ ლანგარზე და დაველოდები გაგრილებას. დაფნა და ხახვი საოცარ არომატს აძლევს და რაღაც განსხვავებული სპეციფიური სუნი თითქმის იკარგება ხარშვისას. ამ მეთოდით მოხარშული სკუმბრია ძალიან გემრიელია და როგორც ვიცი, ძალიან სასარგებლოც. გადავიტანე ცალკე ლანგარზე მოხარშული და გაგრილებული თევზი, მოვაფრქვიე თეთრი ღვინის ძმარი, რომელიც ძალიან უხდება და ძალიან აუცილებელია თევზისთვის. ასევე მოვაყარე ლომად ნედლი ქინძი, წვრილად დაჭრილი. ესეც ძალიან უხდება და განსაკუთრებულ გემოს და არომატს აძლევს მოხარშულ თევზს. ასევე დავჭერი 1 ცალი საშუალო ზომის ლიმონი, მოვაწურე წვენიც, გადავანაწილე, რომ ყველა ნაჭერზე მოხვედრილიყო წვენი და ასევე დავჭერი ნაჭრებად ლიმონი, რომელიც ასევე ძალიან უხდება. ეს კომბინაცია თევზი, ქინძი, ძმარი და ლიმონი განუყრელია ერთმანეთისგან და არის უზომოდ გემრიელი. გირჩევთ მოამზადოთ და გემრიელად მიირთვათ. თუ მოგეწონათ ვიდეო, გამოთქვით თქვენი მოსაზრება კომენტარებში, დაალაიქეთ, გემშვიდობებით მომავალ გემრიელობამდე.